ზოგს მისცა ნიჭი შენების, ზოგს ნიჭი ფერცა წერისა. ზოგს მისცა ნიჭი მკურნალის, ზოგს ნიჭი თავდადებისა. ყოველდღიური გზის გასეირნება მზის, დარდს ვერ გაფანტავს დრო, ჩვენი ცხოვრებაც ქრის. რასაც დათესავ დღეს, იმას მოიმკიხოალ, შამი ხრუბელიცა ადამიანი გზა. როგორც ხასროლი ლთობს, ვერ შეაჩერებ დროს, ცას მზერა მისცა უსაზღვრო, მიწას სიცოცხლე ღირსა. მზეს მისცა ნიჭი ნათების, ადამიანს დრო რწმენის. როგორც კასტროლი ლთობს,